ყველაზე მაგარ კაცს ძველ დროში ბრძენ კაცს ეძახდნენ. ყველაზე პატივსაცემ კაცს. მერე ომები და უბედურებები რო იყო, ამიტომ მერე გულადი კაცი გახდა მაგარი კაცი. ენაში თვითონ ვიძახი, მთელი მე-19 საუკუნის შუა პერიოდამდე, იმიტომ რომ ჯერ კიდე მე-18 საუკუნის ის მომყვებათ რა, ხალხში ვიძახი. შემდეგ უცბად დაიწყო ესეთი ტერმინი შემოვიდა ყვერებიანი კაცი. იყო თუ არა? ყარაჩოღელზე იტყოდნენ ხოლმე თბილისში. ხანაა ზოგი ისე შორს წავიდა ქალზეც იძახდნენ. ხო, კი, იძახდნენ. ესე იგი, ესეთი დეფიციტი გაჩნდა. შემდეგ ეს გახდა ტრაკიანი კაცი. და წარმოიქმნე აქედან მთელი ცნობიერება უკან ჩავიდა. ამიტომ ცხოვრობთ ტრაკიანი კაცების ქვეყანაში.